მოგესალმებით მაესტროზე მაგთი ფანის დროა. კონკურსანტებს ძალიან ძიმე დღეები აქვთ, რადგანაც ბოლო საკონცერტო ტურისთვის მიმდინარეობს მზადება. ფინალისტთა 6 ეულს მართლაც რომ ძალიან ბევრი სიმღერა აქვთ მოსამზადებელი და უფრო მეტიც. პროექტის პროდიუსერებმა გადაწყვიტეს, რომ ნათია თოდუაც კი დაეკავებინათ საფინალო ტურში, მაგრამ დატვირთულმა გრაფიკმა ცოტაოდენი დაძაბულობა გამოიწვია. Ისა ანაკომის სუპი და რამე Odua, bravo. Ame mazika bagatsua. Randoma. Როგორ ხარ? Დავით, შენა. გაგუძებთ ეს მაკიაჟები. როგორ მოდი შევჭას მაიცავით. დაცუდია გარეთიცი საშინლება. ვერ შეგუე ხო? არა. დიდი ხანი რა. გამოცდები მქონდა გუშინ. მე რა ხარ? დავწერე. ისაა დებლები კიდეა. ხო. აკეთეთ ესეთ არის. ზევით. ესა რეპეტიციაზე უნდა ავიდეთ ცოტა ხანში. საჭმელს ვერ ჭამდე და ჩემი უნდა რატო არ ჭამო რა და მე 4:00-ს ნახევარ სადილე უნდა შევამედოს. ვიცი როგორ მევეჩია კავრობას აი. საბაზარში ხალხით რო შევდივარ და მე რა იქვიცვლე და ეხლა ცესე ვარ და საბაში შევდივარ ჩავიცა და გამოვიცვალ და არ ვიცი ჯერ როდი შევეგვები არ ვიცი რატო ხარ წითელი ხა თქვენ რო გნახეთ ესა სახელდაგვარს რა აცხადებდნენ მე-6 ფინალისტი და თათია რო თქვეს მეთქებად ვერ გავიგეთქო და თათია ნათია შემეშალთქო და ორო გავიგე მე მივხვდი მე მოწე თათია Mother, do you feel no mother? იტერე. შევათ იყავით. გამოს ჩავთქვა. ფო პაუზა და რა გადაწყვიტეთ მე კაცო კიდე გაჩერება რაღაცა არა მე ჩამიხჩა ხმანდა იცი რა მაჩვენეთ ამ შემთხვევაში მე და მე უკვე ბენდისთვისაც რომ გასაგები იყოს რამდენ შვებით ხო წერტილი სად უნდა დასვათ რომ ის ბოლო აკორდი დაგისვათ აი მაგას ვეტყვენ რა ამას როცა გავაკეთებ I would rather go blind girl ბოლოში აი ესე მაღლა რომ გავაკეთებ აგზელე მარტო მაგზელებია ხო ბიჭი განიჩერდა ხმა რა კი რა ვქნა Раз, два, три, четыре. Раз, два, три, четыре. ერთი ზუთი რა მღერით აქ? Stand up and shout. ხო
ხო და ეგ იმღერე სულ შენ. აკე, ეგ ხმა სულ შენ იმღერე, იმან სულ პირველი იმღეროს. გეხვაწები რა ეს თინოტებით პატარა აღუა ბავშვები და რა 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 ახლა რითმიულად ჩაასწორეთ ცოტა არა ჭრა რა ვერ გააკეთე რა აი რა ხო მაშინ უნდა თქვა რომ იცი რა მე გუში რაც დაგპირდით ვერ გავაკეთე და ტყილა ნუ მოცდებით და ნუ მოისმენთ იმას რა ქვია ნოტების კითხვას რა არის ეს? შემდეგი. ცოტა ვერ ხვდები აი ეს რა დამოკიდებულება, აი ეს რა ჯინიანობა და რა გავიგე, სულ არ მჭირდება თქვენგან არც სიყვარული, არც განსაკუთრებული პატივისცემა და არც რაღაცა ადამიანური. ვაფშე არ მინდა დამთავრდება პროექტი, დავემშვიდობებით ერთმანეთს, მაგრამ სანამ არის ეს პროექტი, ხო რაღაცას ჩვენ ვიცავთ, რაღაც ადამიანებს ხო აქვთ წესი, რომ რაღაცა კანონებს, კი არა და რაღაცა წესებს ერთ აი პატივისცემის კი არა, ადამიანურ წესებს ხომ ერთმანეთს უკეთებენ, კაცო, რა არის ამისთან აყიფო ეს გამაგებიდნენ, ნუ. ასე აი აი ეს ახლა აი ვისაყენებ ამით შეურაცხყოფას, აი ატოგონიათ რომ აი აბა რა არის ყიფო ეს ახლა ძნელია, არიცი რა უნდა გააკეთო, აბა რა ქვია ამას ყიფო რომ აი სპეციალურად ნერვებს გიშლით. სპეციალურად არის, აბა აი შენით როგორ შეიძლება? რო კითხა, აი ყველანაირი მუსიკალური ხელებს წევ ძალიან მაგარი მუსიკოსი ხარ. აი ახლა ეს რა არის? აი შენ რო იჯდე ახლა ჩემ ადგილას, ერთი წუთი მიპასუხე. აი შენ ზიხარ ახლა ჩემ ადგილას და მე ვარ კონკურსანტი და გავედი და ესე ვმღერი. არა უშავ შენ გენაცვალე მეტყვი? ძალიან არ მოგეწონება, ხო? არ ვიცი ეგეთი ადამიანია. ყიფო მოდი რა ერთ რაღაცას გეტყვი, ეს არ არის პირველი დღე და პირველი კვირა, როდესაც აი რაღაცებს უკვე უყურეთ ბავშვებო, იმიტომ რომ თავდება და ხა რატო დაგამახსოვროთ, აი ეს არ მიყვა. რა ხო და ეს ძალიან მარტივი გამოსავალია, ყიფო, ცუდი ვარ და მე პატივა ცუდად მოგექცევი. რა ქნაბა, არ ვაკეთებ სპეციალურად არაფერს. აბა ერთხელ გაგაჩერე და გითხარი, რომ არ მინდა ესე და მოდი გამიკეთეთ რაც დამბე. მეორეს დაიწყე იგივეს აკეთებ. აი რა არის ეს მითხარი? გავიგე რომ ისეთი ნიჭიერი ხარ რომ კონცერტზე გადიხარ და მღერი ვინ დაობს მაგაზე სულ ვამბობ ამას ეს ბიჭი გადის და თავის საქმეს აკეთებს ვიარავინ არ დაობს მაგაზე და სულ რატო გაქვს ამის დამკვიდრება რომ აქ არ ვიზა ვიცი იქ რო იზა მაგრამ ზოგადად დუეტია ესო ხერი და მინდა გავიგო ეს გოგო ასე აძინოჩკაში უნდა იყოს თუ ასე რაღაცა ეღირსება ან იცოდეს რას აკეთებ და რას აპირებ რომ დუეტი შედგეს ხო? მუსიკალური მხრით ვლაპარაკობ, თორე მე შენ ხასიათის შეცვლა სულ არ ვაპირებ, კაცო. მერთმახელი მოგიმართოს. რა დონის ურთიერთობაც მე შენთან მექნება, შენი ხასიათი სულ არ შემაწუხებს მე არაფერში. მე ვამბობ აი ამ წუთში, ამ სიმღერაში, ამ საქმეში. ერთად ვართ ხო ამ საქმეში და აი მაინტერესებს ეს გოგო გამოვარდნილი იქნება ამ დუეტიდან, ჩავარდნილი იქნება, მეტია, მოსამატებელი აქვს რამე დასაკლები. ხომ შეიძლება ეს ვიცოდე? შენ გამოხვალ იქ და იზავ და ეს გოგომ შეიძლება იგუცებს სხვა რამე ვერ ქნას და ჩავარდეს ნომერი. ამ სიმღერაში ეგ არის ყიფო გასაკეთებელი იცი ეგ აბა მეტი რა და რა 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 და რა რა აბა აქ რა არის სამუშაო ხა გეყვეწები ნოტები. არ ვიცი მე ხან გამომდის ხან არ გამომდის და ყოველთვის ხან არა ყიფო სულ ესე შვები. უბრალოდ რაღაცებს მე აღარ ვიმაშვები, იმიტომ რომ როცა ერთი კაცის ნომერია და სოლოა, ვიცი რომ იქ რაღაცა შენი მოსაზრება არ გედავები, იმიტომ რომ მომწონს შენი მოსაზრებები, მაგრამ აქ ეხა ხო უნდა მიხვდე, რატომ მაინტერესებს რომ გააკეთო. გასაგებია, მაგრამ სპეციალურად არაფერს არ შვები. არგი, მაშინ მექანიკურად გამოგდის ესე სულ მაშინ. მიდი ან
მარტი, აი ვაფშე სხვა ხარ ამ. სხვა ადამიანი. მიანი მისამღერი ჯერ ორ მაგხეთ ამ ხმაში მე ეს და მე რა ხდება აი შეიძლება ხო მე მეყავ მიდი წავიდე ანუ მისამღერის მე გადავიდეთ ცოტა ისეთი სუნთქვა იღე რომ აი ტექნიკურად სწრაფი და ცოტა ცხვირით ჯობია თორე ძალიან წყვიტავ ხო არ უნდა გაწყდეს ება მიდი შედიხარ. გვიან უფრო ხო? ხო, შვიდად, იმიტომ წდება ესე რომ იქვეა შედიხარ. რა თქმა აქვს თუ რა, რა გენაღლება? მედი კიდევ ერთხელ. 3 4 პრინციპში როგორც თავის და როგორც უნდა გაჩერდე. აი ამ პროცესში ჩერდება. მაგთი ფანელებისა და შეფმზარეული კოტეს მორიგი შეხვედრა ძალიან საინტერესო დისკუსიაში გადაიზარდა. როგორ ხარ? კარგად. მადლობთ, კარგად. რასაკ ვასვაგეთებ დღეს? დღეს შემოგთავაზებთ დაბეგვე ქათმის ფილეს გადახოვული შაშხში და ყველში ეს არის შემწვარი. აქვს соуსი, სოკოსი და გარნიათ აქვს მოხარშული ბროკოლი. ბროკოლი რა? სოსო. ბროკოლი არის აი ეს. კომბოსტოს სახეობა. არ არის ყვავილოვანი კომბოსტოს სახეობა არის ესეთი ძალიან გემრიელი არომატური ვიტამინებით გაჯერებული. ხო არ არის პლასმასის უბრალოდ ესეთი ხელოვნური ისა აქვს შეხედულება, მაგრამ ძალიან გემრიელია. კიდეთ გააგზავნოთ ბეგო. მოდი ბეგო აბა მიდი. ამასობაში ჩვენი соуსისთვის გჭირდება რომ სოკო დავაბლენდეროთ. აი საფეთ თავარია. ხო, მე მოძრაობა ის ხუნთების, ყველა ხუნთები. კარგად დაარტყი. აი ცი როგორ ქენიღიფო? ესე დაიჩეშხო. კარგად დაარტყი. აიღებ და ესე მიყევი. ხთა ხელი არ გაგეჭრება. ხალხი იჭრება წვრილად. ხო. ეს არავის საყვარელი კერძი არ არის, ეს მეგონი ჩემი გახდება. ჩემი გახდება, მე მგონი ჩემი. შეყვარებული არის ეს კერძი. გიყვარს შენ ეს კერძი? ხო. ესე იგი ჩვენაც გიყვარს. უკვე. ხო და მართლა ძალიან გემრიელია, მე მიყვარს ზოგადად ესეთი სოკოს соуსები. რას შეცვლით პროექტში, რას დაამატებდით, რას გამოაკლებდით, რა არის ზედმეტი, რა არ არის ზედმეტი, რა აკლია, რა არ აკლია. რაღაც ძალით რაღაც გაკეთება და რაღაცების ესე რა დაბეჭდილად პროექტია რა გაკეთება რთული არის მაგთვის რა ხო და უფრო მე თავისუფლებას შევძენდი პროექტს და უფრო თავის ნებაზე მივუშვებდი და რასაკეთებდი ძალით კი არა ანუ იმათ რა ესე ჩამოწერილად რა ხო მაგრამ რაღაც რეალიტი შოუში რა შემოდიხარ რაღაც გარკვეულ ჩარჩოებში ექცევი ავტომატურად ხო რა თქმა უნდა კი გასაგებია ხო და მე მაგ ჩარჩოებს უფრო გავაფართოვებდით ხო რა სიტყვაზე იყო ესეთი შემთხვევები რომ ყველანი შეიკრიბეთ იმაში დიდ ოთახში და აღამე მოიფიქრეთ და რამე გააკეთეთ ერთად და
ამ დავალებებს გაძლევდნენ. რატო? აი არ მინდა ეხლა, არ გასაგებია რატომაც, მაგრამ არ მინდა რა, არ მინდა. ხო, ამის თქვა მინდოდა. ჩვენ ვართ მირჩევნია ერთ რომელიმე ტიპთან ერთად, რომელიც არა, ეს იყო თქვენი ბოდიში გაძლევი. გასაგები, არა, ვიცი შენ რასაც გულისხმობ. ჩვენი დაახლოების უფრო უკეთ. თქვენი დაახლოების არა, თქვენი რეიტინგის აწევრის, იმიტომ რომ მე როცა ვნახე თქვენი რამოდენიმე ლაივი, აბსოლუტურად თითოეული თქვენთაგანი იყო წყნარა, ზოგი იქ იყო მიწოლილი, ზოგი იქ იყო. არ იქნებოდა საინტერესო ეთერი. მაგ შევწვდი მაგას, მაგალითად მერჩივნა რომ აქ შეკრებას და რაღაცა წავსულიყავით რაღაც 1-3 ტიპი ან 2 ტიპი. დამსვლარიყავით, მოგვეწია ერთად სიგარეტი, მეტი არაფერი. და რა გველაპარაკა ჩვენ რაღაცებზე რაც გვინდა და არა ის რომ 10-ვე შევიკრიბეთ და რაღაც ქენი და იქ იმ საუბარში უფრო საინტერესო რაღაცები გამოჩნდებოდა ჩემი აზრით ვიდრე აქ ვდომა და ანისი თამაშეთ ან გაფუჭებული ტელეფონი და გაფუჭებული ტელეფონი მინდა ეხა მინდა ეხა მე შევცვლიდი ან შეიძლება არ მინდა გაფუჭებული ტელეფონი და მუშა მდგომარეობაში გინდა რომ უფრო ბუნებრივი მაგრამ მაშინ გიხსნი რომ აკეთებ იმიტომ რომ თქვენგან არ მოდიოდა ემოცია კი ზუსტად ვიცი რომ ის რა ქვია ეს გაფუჭებული ტელეფონი ვითამაშე და ხალხს ეგონოს რომ გაფუჭებული ტელეფონის თამაშს ვერთობი, როცა ეგეთ ტიპი არ ვარ საერთოდ. ხო და მაშინ როგორი ტიპიც ხარ ისაც ჩვენ. ხო და აი ხო და მაგის ცოტა შეგვეძლო. არ მგონი ახლა შენ ისეთი როჯა იყო რა, ჩუმად კუთხეში გიყვარდეს ჩლომა და არ იყო ლიდერი შემეგობრებში. კი ბატონო, გეთანხმები, მაგრამ რა ვქნა ახლა წავიდოდ მაშინ სხვა რაღაცები უნდა გვეთამაშან რაღაც სხვა თამაშები. ეს ხო ხო და ალბათ გაციცნობიერებული არ გქონდათ რომ როგორ პროექტში შემოდიოდი, როგორი რეალიტი იქნებოდა. როგორ არ გქონდა, ყველას კარგად გქონდა რა. კიდე იმას შევცვლიდი რომ დავამატებდი აი ეს რეპეტიციების ამბავში მეტ იმას რა. ეხლა ეგ მე მირჩენია ეხლა შენ მეტყვი რომ ეგ მრავალფეროვნებისთვის ეგრე ჯობდა და ეს აერობიკა. მე არაფერს არ გეტყვი, გააჩნია. არა ხო, აი აერობიკა ჯობდა, იმიტომ რომ თავიდან ესე და უფრო მრავალფეროვანი გამოვიდა პროექტი, მაგრამ ჩემი აზრით მაგ აერობიკას მერჩივნა მეტი დრო დაგვეთმას ან ინსტრუმენტებთან, ან ერთმანეთში თავიდან. არა, საინტერესო რო ყოფილიყო არა აერობიკა. აერობიკა რაშია, იცის საჭირო ყოველი მომღერალისთვის რომელიც სცენაზე დგას? რომ სცენაზე მოძრაობის დროს კონდეს თანაბარი სუნთქვა და არ დაერღვეს სუნთქვის რითმი. მოძრაობის დროს რომ მაგისთვის არის საჭირო ისა ცეკვა კაცო არ არის ხო გიმუშავებენ ის კი ვარჯიში ბაზარი არა ვარჯიში კიდე შევცვლიდი იმას რომ შიდა შიგნით რაც ხდება გაცილებით ნაკლებად ჩავრევდი იმათ რა ქვია გარე შიგნით რა ხდება შიგნით ანუ მე აი რაღაცასთან დაკავშირებით რა სიტყვაზე მე ვარ მორიგე და ჭურჭელს არ ვერცხავ და ისა რა ქვია ან დაალაგე ან რაღაცა და აი არ მაინტერესებს არ ვალაგე მინდა და არ ვალაგე და რატო აი უბრალოდ ეგეთ ტიპი არის რა ერთად და რატო უნდა იმას ხნა რა ქვია აკეთებინდა ძალით არ ალაგებს და всё მე და გიორგი რომ მაშინ რომ იმას მოვიწინეთ და გოგოები რომ ვაწამეთ დავასწრით ბევრი ზეთი ძირს და ანუ შეგვეძლო რომ არ მოგვეწმინდა რა სიტყვაზე ვიძახი რა რომ არ მოგვეწმინდა შერა და ერიქით ყოფილიყო ის რომ აი შენ მოწმინდი არა შენ მოწმინდი და უფრო მეტი ინტრიგაც იქნებოდა უფრო მეტი ისიც იქნებოდა გართობას რაღაც მე იმ ზეთზე კიდე ვიღაც წაიქცეოდა თავს გაიტეხავდა მოკვდებოდა ხო სულ შეეკრებოდა ერთადერთი ის არის რა ჩემი აზრით რა რეალისტი შოუები რომელიც კეთდება საზღვარგარეთაც ხო, იქ არ ხდება ხოლმე ესეთი გასვლები, თესათესაოთ ფესტივალებზე რაღაცები. ჩვენ კეთილი პროდიუსერები გვყავს. ჩვენი ბროკოლი მოიხარშა. ბროკოლი. დაახლოებით ესე 10 წუთი ჭირდება ამ ყველაფერს და გადმოვიღეთ და შეგვიძლია ახლა ჩვენი соусიც უკვე გამზადდა. ამაში უქენით, აი მაყურებელს ვარ. კიდე ის რა შევწვლიდი? აი ესეთია მაყურებელო. ასეთი ფაფისებური ის აქვს, რა ქვია. აყურებელო სუნი გცემდეს და სუნი. კიდე იმას შევცვლიდი რომ დილით რაღაც ბრიტნის პირსებით და იმებით რომ გაღვიძებენ და ხო. ეს ხო გაღვიძეს კემბრიან. ეგ მაგას არ გევასება მეც. როგორ არ მევასება მაგრამ ხა ხო და ჩემი აზრით საერთოდ აი ესეთ პროექტს
განსხვავებით იმისაგან, რა ქვია, ამტანები რო იყო და რაღაცეები. აი ზედმეტ ამტანი ხო სხვა იყო ხო და აი დაზედმეტებული რაღაცეები არ ჭირდებოდა რა, უფრო თავისუფალი უნდა ყოფილიყო და ჩემი აზრით უფრო საინტერესო იქნებოდა. არ იყო თავისუფალი. იმიტომ რომ არ მინდოდა ეს რაღაცეები. ისეთ სიტუაციაში, როგორი სიტუაციებიც ხდებოდა ხოლმე აქ. არ მინდოდა რომ ხო, მაგრამ სიტუაცია თვითონი ჩვენთაგანი ვქნით. არ იყო ხა ის განსხვავება. დავიჯერე ხა სანამ პროექტში შემოხვიდოდი, არ იყო ეს არ დაგახოვდა რაღაცა როგორ არა კონტრაქტი. არის. წაიკითხე კონტრაქტი. დაეწერა შინაარსი, აბა მოკლედ. არ შეიძლება პროექტი დაორსულება. მე შემაგისაფრთხე გემუქრებოდა. არა. აბა მე მარტო აბა დანარჩენი ისეთი არაფერი არ ეწერე. და შენ ასრულებდი იმ კონტრაქტის პირობზე? როგორ არა, აბა? როცა არ შევასრულე, დავისაჯე და რაღაცეები ხდებოდა. მე საერთოდ სხვა პროექტში იმდენი რაღაცა ჩამოთვალე, საერთოდ სხვა პროექტში გინდა მოხვდა და შეგეშალა მისამართი. ანუ თავდაპირველად წავთ ჭრიალ დაჭრილ ხალხს, თუ შავთ ძალიან დაბალ ცეცხლზე, ვისაც ელექტროღუმელი გვაქვს ძალიან დაბალ ტემპერატურაზე. ვუმატებთ დაბლენდერებულ სოკოს, რომელიც არის გაკეთებული, რომელსაც აქვს ცოტაოდენი წყალი დასხმული და ხო, არის დაბლენდერებული და ვასხავთ მერე ტაფაზე ამ ხალხს. თუ შავ დაახლოებით ესე 15-20 წუთის განმავლობაში, იქამდე სანამ დამატებული წყალი არ დაუშრება, ვასხავთ ნახევარ დაახლოებით 700 მგ ნაღებს. ცხელ წყალში და ვადუხებთ 15-20 წუთის განმავლობაში კიდევ. ვუმატებთ შავ დაბქვილ წიწაკას, მარილს, ვუმატებთ სოკოს ბულიონს, არომატიზატორს, ანუ ხო, ეს соуსი. ბროკოს ხარშავთ ადუღებულ წყალში და მარილიან წყალში, დაახლოებით ესე 5-6 წუთის განმავლობაში. და ქათმის ფილე, ხო, რაც მთავარია. ვიღებთ ქათმის ფილეს ჭრით შუაზე და ვბეგვავთ. დაბეგულ ქათმის ფილეს ვაყრით შავ დაბქვილ წიწაკას და მარილს. ვოვდებთ ձեր შაშხს, ჰოლანდიური ყვერლის თხელ ფირფიტას. კიდევ ზემოდან მარილს. ვახველთ ამას რულეტის სახით და ვდებთ დაბალ ტემპერატურაზე, ტაფაზე, დაბალ ცეცხლზე, ცოტაოდენ ზერთან ერთად და ვწვავთ და იწვება ძალიან მალე, დაახლოებით ესე 10-15 წუთში მაქსიმუმ. და შემდეგ ვიღებთ ამას ხორცს თეფზე. ვასხავთ ზემოდან ჩვენ соуს, გვერდზე ვუხდეთ ბროკოლის ნაჭერს, შევწარ სოკოს და ვაყრით კამას და ჩვენი კერძით მზადაა. მადლობა. ვინ არის ყველაზე მაგარი შებზარაული? დიდი მადლობა ბავშვებო, ეს იყო ჩვენი კერძი. მე გემშვიდობებით მომავალ ორშაბათამდე. ნახვამდის. ამ მეტად საინტერესო დისკუსიის შემდეგ მოდით ყველამ ერთად ვნახოთ თუ რამდენად მძიმე და აუტანელ პირობებში იყვნენ მაგთიფანელები მთელი პროექტის განმავლობაში და უფრო მეტიც თუ რამდენად შეზღუდული იყო მათი თავისუფლება. There will always be someone better than you, even if you're the best. So let's stop the competition now, or we will both be losers. I'm ashamed I ever tried to be higher than the rest, but brother, I am not alone. We've all tried to be on top of the world somehow, 'cause we have all been losers. I don't wanna be laid down. No, I don't wanna die knowing that I spent so much time when I was young, just trying to be a winner. ხვალ ვაკეთებ 60 ადგილი. აერობიკაზე. აერობიკაზე. აერობიკაზე, ვიწვევით ვერ ჩვენ ჯინსები დავდივართ. ვაკეთებ
გუშინდელი სურპრიზი ძალიან გამიხარდა. ხოდა დავდე პირობა რომ კარგად მოიწერებია. ხავ ვარჯიშობ იმენა და ძალიან მაგარი იყო ეს ყველაფერი 15 კილომეტრი ვიჯომარდეთ, ძალიან დავიღალეთ, ბევრი არა გვიდავლიეთ და რავი რა, კაია. Someone worse than you. Sister, don't let it get to your head. შემოვედით მაესტროს ეზოში და დაგვხვდა ეგეთი რაღაც არ ველოდებოდით მართლა და ძალიან გაგვიხარდა. წვადი, ლუდი, რავი რა, ჩვენ რასაც მათრობდით ამდენი ხნის მანძილზე ყველაფერი დაგვხვდა და დიდი მადლობა. Everything, Thomas. I'm going out on Fridays, being alive for parties. Don't care about being harder or being daddy's favorite. Or if you think I'm a million. Hey, გადამიღოს უთხარი. ესე იგი მოვედით მაკარტნის დაბადების დღე არის და ნალში გუგუნე ოაზისის ფესტივალი გახსნა დღეს გაიხსნა ჩვენიერი სიტუაცია კონკურსანტებმა ინტერნეტ სივრცეში მაგთიფანის გულშემატკივართა ბოლო კომენტარები და სურვილები მოისმინეს და სოლო სტუდიოს ხელმძღვანელს ტატო მახაშვილს დაემშვიდობდნენ. მოკლედ პირველ რიგში მოგესალმებით როგორც ყოველთვის ტრადიციულად და მინდა გითხრათ ერთი კარგიც და ცუდი ამბავით რომ ეს არის ჩვენი ამ ფორმატში ბოლო შეხვედრა ჩემი ატანა აღარ მოგიწევთ არ არის ასეთანი? იქ რო გამოვალთ რაღაც რო გამოვალთ მაგაზე რო გამოხვალთ მე რო ვილაპარაკოთ რაღაცა ვქნათ აუცილებლად ბევრი არის კითხვები მოსული დრო ცოტა გვაქვს ამიტომ პირდაპირ შევუდგები ანი დუნდუა ნათი თოდუა ბავშვებო ძალიან მიყვარხართ და მენატრებით უკვე მიხარია რომ გაგიცანით ნათია არის დიახ ჩვენი კაპას ინგამ ჭედლი ჭედი ხალხო ეს უკვე აღარაა კონკურსი ეს პროფესიონალთა კონცერტია ბრავო ბავშვებო მათე ხურციძე გწერს აუ იაკუს მაგრად მომენატრე რა მაგრად ერთობით გავსკდე შურით უფ აი თქვენები რომ შემოვიდნენ ძალიან მაგარი იყო რა მკვლელი პროექტია ვამაყობ კასტინგზე რომ წამოგყევი მოდი რაღაცა კითხვები მეც მაქვსავით რომ აი რაღაცა რეზიუმესავით რომ გავაკეთოთ მაინც ფინალისკენ მივდივართ უკვე ბოლო არის და დავიწყოთ ყიფოსგან რა მოგცა მაგთიფანმა უცბად და ისე ვერ ჩამოვაყალიბებ ჩემ აზრს და გამომივა იდიოტობის თქმა და ჯობია რომ არ თქვა სიყვარული სიხარული ხვავი ბარაკა მოვალ შენამაც მე ფიქრობ რომ თქვა აი თქვი გააგზავნე ვერაფერ ვერ მიგავთ ამდენი ხანი აქ ხარ? მე რა მომცა მაგთიფანმა, აი მე პირადად მომცა გამოცდილება, პირდაპირ ეთერში მუშაობის გამოცდილება, ადამიანებთან ურთიერთობის, რაღაცა აი ინტერვიუების, რაღაცა როგორც პროფესიონალი თქვენ მე გავიზარდეთ და თქვენ დავიჯერო არაფერი არ მოხდა 3 თვეა ერთად ხარ ჩაკეტილები. როგორ არ მომცა, ვერ ამბობე. შენ მე მომცა მე თავისუფლება უფრო შემაყვარა.
4. აკე. ხوار დამატებთ კიდე რა. რა მოგცა, რა შეგძინა ამ პროექტს? მე პატარა რემონტი აქტუინჯი. მე შევიძინე უნარი რომ საქმე ბოლომდე მივიყვანო. აკე. მე ჩემი თავი ალბათ ცოტა უფრო უკეთ გავიცანი, იმიტომ რომ რაღაც ცოტა უფრო ცოტა რაღაც ნაკლოვანებები აღმოვაჩინე, ესე ვთქვათ, ჩემს თავში, რასაც ვცდილობდი რომ გამომესწორებინა. ყველაზე ისეთი კაი დღე, საინტერესო დღე, რაღაც კარგად რაც დაგამახსოვრდათ ყველაზე მეტად. რაღაც თუნდაც ხალისიანი, თუნდაც რაღაც კურიოზს ხო ვერ გაიხსენებდით სტილში კითხვა არის ეს, რა იყო აი ეგეთი. ყველაზე კარგი დღე იყო ის რამდენიმე კვირის მერე რაც შემოვედით ეს ესეთ სურპრიზი მომიწყეს რა ქვია ჩემი ცოლი და ბავშვები დამახვედრეს ზევით ცეკვის ოთახში და შაქრიანი წყალი დამასხეს თავზე და თბილი იყო სანდ. თბილი იყო გავთბი მაგ დღეს. მე მაინც მეგონა რომ იტყოდი კონცერტ პროექტში რომ დაგტოვა ჟიური, მეს იქნებოდა ყველაზე დასამახსოვრებელი დღე შეთვის, მაგრამ შაქარმა უფრო იმოქმედა როგორც ჩანს. ბანძო დაავიწყდა ვაფშე. საერთოდ ისე არ მეყვარს დაავადების დღეები თუ რა ეგეთი პლაზმი ახალი წლები და ამბები რა. არც არადროს გადამიხდი, ანუ ბოლოს გადავიხადე 12 წლის ასაკში და ის მერე არც აღმონიშნე, არც ლუდიც მაგაცებთან ერთად და რავი არც ეგრე. ჩემმა რა ქვია, სატრფომ რაღაც მომიწყო სურპრიზი და მან მესიამონა. ის კი არა, ანუ რო დავადების დღეს უბრალოდ აი მის ის. მაგარი იყო იქ ყველას გვიხარდა ისეთი დღე იყო. ჩემთვის დასამახსოვრებელი დღე იყო ეს. ფრინავი ხაჭაპური ის რომ მაგრამ მახსენდება არც ერთი დღე. ანუ ესე კონკრეტულად რამდენიმე იყო რა რაღაცა რომ მოვაწყეთ. რა იყო მაიონეზ რო ის რო. ეს ჰარლემში იყო. ხო, ეგაც გამისწორდა, რაღაცები იყო რა. ბევრი რაღაცა. გასვლითი ღონისძიებები, კონცერტები, ჯომარდობა ძალიან ეგ ვაფშე. კაი, მოდით აი ფინალისკენ რაღაცნაირად წავიდეთ და აი ბოლოს როგორც ყოველთვის ახლა ადრე აუთსაიდერებს ჰქონდათ ხოლმე ეს ისა და ახლა მოდი ყველა აი რას ეტყოდით თქვენ გულშემატკივარს ფინალის წინ რეზიუმესავით მივმართოთ ჩვენს გულშემატკივრებს. დავიწყოთ ხიფო შენგან. ძალიან მიყვარს ყველა ვინც გულშემატკივრობს, კიდე ვიცნობდე, კიდე არ ვიცნობდე და მადლობელი ვარ იმისათვის, რომ ხარში მიდგანან თუ როგორც არის და მე მინდა რომ ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს, ვინც მიყურებს და გულშემატკივრობს. როგორც ყიფამ თქვა, ვისაც არ ვიცნობ და ვისაც ვიცნობ, ყველას ძალიან დიდი მადლობა. ჩემ მეგობრებს ძალიან დიდი მადლობა და მიყვარს ყველა და გუშინ რაღაც სიურპრიზიც გამიკეთეს და ძალიან გახარებული ვარ და მთელი კვირა მაგრად ვიქნები დამოხლული და კაია, მალე გნახავთ. მე ძალიან დიდი მადლობა მინდა ჩემს გულშემატკივრებს უთხრა. იმიტომ რომ მათი ძალიან დიდი დამსახურებაა თუნდაც ის რომ ფინალში ვარ. და პირველ რიგში ჩემს მეგობრებს და ჩემს ოჯახის წევრებს ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ ვიცი რომ მთელი პროექტის განმავლობაში უბრალოდ მათ ცხოვრებაში ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენა ის იყო რომ მე ამ პროექტში ვიყავი. და რაც შეეხება და მესიჯებას, თუ ვინმეს აქვს სურვილი რომ ესე ვთქვათ, მხარდაჭერა გამოხატოს, ჩემი სურვილია რომ ყიფოს დავამესიჯონ. საინტერესო. ანუ შეგინდა რომ პროექტი მეიტოს? მინდა რომ ხო, ანუ ვინც მე გულშემატკივრობს და მხარს მიჭერს, მინდა რომ ყიფოს დაუჭიროს ამ შემთხვევაში მხარი. ძალიან დიდი მადლობა სულ ყველას და რა ვთქვა მეტი ახლა. ეგეც გავეცი. არ ეტყოდი რომ თქვა დამიმესიჯეთ ან არ დამიმესიჯოთ. მინდა სულ ყველას დიდი მადლობა ნუ გადაუხადო და ნუ რასაც გააკეთებენ და ამესიჯებენ თუ არ დამესიჯებენ, ჩვენთვის დიდი მნიშვნელობა არ აქვს ამ შემთხვევაში უკვე და ამიტომაც არ ვეუბნები არაფერს და რო გავალ ყველას ვეთყვი ანუ როცა იქნება თუ ახლობელი თუ ასე შემდეგ. აქედან არაფრის მადლობის, მაგრამ მინდა გავალ და ყველას სულნაირად ჩავიხუტი. ვინც გვერდზე მიდგას ეხლაც და მედგა და ჩემ მაგარ ხალხს რა ვინც ყავს გვერდით. ჩემ მეგობრებს ვეთყოდი რომ მალე ვნახ ყველას შევიცდები რომ
თქვენ როგორ ფიქრობთ ვის თვლით რომ ვინ არის ღირსი რომ მოიგოს პროექტი? გამარჯობა ხე მე რა თქმა უნდა მინდა ძალიან რომ გავიმარჯვო და რომც გავიმარჯვო არ ჩავთვლი მათ რომ უსამართლობა მოხდა ამ პროექტში რა თქმა უნდა და დანარჩენები რავი ყველანი მსახურები გამარჯვებას. ია, შენი ფავორიტი ვინ არის ამ შემთხვევაში? ანუ ყველაზე ობიექტური შეფასება, თქვათ, მაყურებლისგან, ჟიურისგან თუ არ ვიცი როგორიც იქნება, ხო? ყველა გამიხარდება, რომელიც გაიმარჯვებს, იმიტომ რომ სამართლიანი იქნება. და არ ჩათვლი, რომ ეს უსამართლობა, რომ მოიგო, თქვათ, ბერიძემ, ან რომ მოიგო თორნიკემ, ან რომელიმე, ან ყველაზე თვლი. შენ ამბიცია, ანუ პროცესში, იმიტომ რომ ფაქტია, რომ პირველი კონცერტის მერე ფაქტია, რომ აი სუბიექტურები შენი წინსვლა და ზრდა და ხედავთ, რომ აი სულ სხვა დონეზე გახვედი და არ გაგიჩნდა შინაგანის რომ მე რატო ბიჭები წაიყვანე მე ვიზრდები, მაგრამ ჩემთან ერთად ესენიც იზრდებიან და ესენი უფრო იზრდებიან და მე ამბიცია რისიც მქონდა ამ პროექტში მე გავაკეთე და იმედები გამიმართლა კიდე ერთხელ ვამბობ და დანარჩენი თქვი უკვე. კაი. თათი. ნუ მე თქვი იფოზე, მაგრამ იას ვეთანხმები ზუსტად ანუ არავიზე არ ჩავთვლი უსამართლობა და ძალიან კარგად იციან რამდენად ვაფასებ და ნუ რამდენად აღფრთოვანებული ვარ ყველათი აკეთიც გიორგი არის და რაც მთავარია ვიცი რომ რომელმაც არ უნდა გაიმარჯვოს ვიცი რომ ბენდში ერთად იქნებიან ამიტომ ჩემთვის რო თქვა დიდი მნიშვნელობა აქვს თქო არავინ გაიმარჯვებს უბრალოდ რაღაცა ბევრ კრიტერიუმს თუ გავითვალისწინებთ პირველს მაინც ყიფოს ვიტყოდი და შენ რომ მოიგო ჩათვლი რომ უსამართლობაა? რა თქმა უნდა. გამარჯვებას დიდი მნიშვნელობა არ აქვს აქ, იმიტომ რომ მთავარია რომ ბენდი იკვრება რა. რა თქმა უნდა ახლა მეც მინდა გამარჯვება და ყველას უნდა გამარჯვება რა. რაღაც ემოციური დონეზე. შენ თვლი რომ შენ რომ მოიგო იქნება უსამართლობა თუ არ თვლი და არ დაგწყდება გული რომ რატო თორნიკემ ვერ მოიგო? აი თქე პირდაპირ ამბობს რომ არ იქნება, იმიტომ რომ ერთად ვიქნებით ბენდში. გამარჯვებას მართლა გულახდილა და გულსპოდი და არ მინდა. ამბიცია არ გაგიჩნდა რომ აი რატო არ ფინალამდე მოხვედი? ჩემი ოცნება იყო თავიდანვე რომ SMS-ების ტურამდე მისულიყავი და მე მაგარი მე კიდე პირდაპირ ვიტყვი რა. რა მოხდებოდა და ვინ გაიმარჯვებდა და ისე მეც მინდა რომ ყიფიანმა გაიმარჯვებდა, ნიჭიერი კაცია ძალიან. ერთ-ერთი რატომაც შეიძლება თქვა რომ რაღაც შეიძლება SMS-ების გამო, ზუსტად იმის გამო რომ SMS-ები რა შუაში ზარების გამო ხდება გამარჯვება, მოხდეს უსამართლობა ის არის რომ აი ეს კრიტერიუმები რაც უნდა კონდეს ლიდერს ბენდის აი ეგ არ უნდა მოხდეს რომ სხვა მაგ შემთხვევაში არ უნდა მოიგოს თორე ვინმეზე მეტი და ნაკლები კი არ არის აქ რა ანუ აი უნდა მოიგოს მოკლედ თავხედმა თავზე ხელაღებულმა თავგასულმა ყოველგვარ უმგვანო ადამიანმა და რომელსაც დიდი ბოღმა აქვს და დიდი ის აქვს ამბიციები და წერს და უკრავს და რა მღერის რა მეტი არაფერი და ვინ არის ეგეთი აი კარგი. ხახნო. უზნეო. ფინალისკენ მეც გეტყვით რომ მინდა გითხრათ ძალიან დიდი მადლობა ყველას. თქვენთან ურთიერთობამ მეც მასწავლა რაღაცეები, კიდე ერთხელ კონცერტებს ძალიან დიდი სიამოვნებით უყურებდი მთელი ეს პერიოდი. ძალიან მიხარია თქვენთან ურთიერთობა, ძალიან ალბათ მომენატრებით კიდევაც თავისი პირდაპირ ჩართვებით და დაჯექება. თავის პირდაპირ ჩართვებით და რეკლამის დროს ეთერში გავშევარდნებით, აქ რო რაღაცას გეუბნები მიკროფონი გაიწევთ, თავისი ამ ყველაფრით ძალიან საინტერესოა. ყველაფერი დიდ წარმატებას. მადლობა შენს, აში დავემშვიდობ. გიორგი ბერიძეს მისმა გულშემატკივრებმა და ფან-კლუბის წევრებმა წინა საფინალო, ასე ვთქვათ, გამამხნევებელი შეხვედრა მოუწყვეს. My faith and worship
საინტერესო ტურები გქონდა გიორგის სხვადასხვის სად არის ახლა გიორგი თუ შეიძლება მოდი ჩვენთან აპლოდისმენტებით მოსიერთეთ გიორგის თუ შეიძლება ეს უნდა ვიჩაიდინა ეს ახლა არერას ხოლმე ვიტამის აი ეს ნახეთ როგორია რაღაც ისეთი საინტერესოა ასაც მოვუდებოდი მივიყევოდი და თავაგეთით კიდეც ბოლომდე მივიღო საქმეს. ამათ დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში რომ გვასტუმრეთ ეს კაცი მონატრებული მე პირადად ძალიან მომენატრა და ეს არის მისი ამ ფანკლუბთან შეხვედრა ანუ პირველი ხო თუმცა ძალიან მიხარია რომ სხვა კვირაებში ანუ იქეთ პროექტის განმავლობაში არ შეხვდამ ეს ფანკლუბს იმიტომ რომ თანაგონდერა აუთსაიდერიც არ იყო და ეგა ჩემთვის ძალიან საამაყო პირველ რიგში და ესაც ძალიან მიხარია რომ მოვიდა ძალიან გულშემატკივრობ თითოეული აქ ყველა შრომი ადამიანი ხელოვანი იქნება არა ხელოვანი ეხლა შეხვდით ჩემს ძმებს ჩემს ძმებს, ჩემს დებს, ჩემს საყვარელ ადამიანებს, ყველაზე მაგარ ხალხს, ყველაზე კაცებს, ყველაზე ქალებს ჩემს მომ რაღაცა სურპრიზი გამიგეთა და მოვედი შარდეზე აქ მაგარ ბარში ძალიან ჩემ მეგობრის და რა დიდი მადლობა ყველას და რა ვიცი რა ბედნიერეს კაცი ვარო ეგეთი მაგარი ხალხი მყავს ყველაზე მაგარი ხალხი მყავს მე ყველა უნდა იცოდეს მაგი მართლა ამას ვამბობ ამაყად და ძალიან მაგრად იმიტომ რომ ძალიან ბედნიერი ვარ რა და უმაგრესი ადამიანები მიშვენებენ გვერდს. ტრადიციულად შაბათ საღამოს მაგთიფანელებთან სტუმრები მოდიან. ამჯერად მათ ჟიურის ორი წევრი შალვა ცხოვრებაძე და მერაბ სანოძე ზაზა ხუციშვილთან ერთად ეწვიათ. არა ბატონო. ესე იგი ერთი დღე არ მინახეთ და მომენატრეთ ძალიან. გამარჯობა მეგობრებო. მოგიყვანეთ პატივცემული ჟიური. არა ხარ? გამარჯობა ჩვენი ის. გამარჯობა. ვერსია. იტო სამის კამი იყო და სადავჯერ. თქვენ შუაში და როგორც ხეს ქაბატონი მაია. მე მაიას როლში ხედავ. როგორ ხართ? თათია დავსვათ. მეგონი ეძინებ. როგორ ხართ? არა. ბოლოა და ცოტა ესეთი ის არის, ხო? ცლებთ. აი, უნდა გაზრდო. ძალიან მაგრები ხართ, პიტაბი გეუბნებით რა. ძალიან. მადლობა. ყველგან ამბობ, აი, თუ სადმე შეიძლება ითქვას ყველგან ვიძახ. ყველგან აბსოლუტურად რა. ჩემ თასაც უმეორებ ხარ, რო არ დამახსოვს. მაგრები ხართ რა. მე ვფიქრობ, რომ ჩვენი საუბარი წავმართოთ ისე რომ
რაც თქვა დარბაზში არ იყო ნათქვამი თუ რამე გაქვთ სათქმელი რჩევა, მე მგონი მნიშვნელოვანი იქნება ჩვენი მეგობრებისთვის და თქვენც თუ რამ გაინტერესებთ. აი რაღაც ხო იყო თქვათ იყო მომენტები, როცა ბოლომდე შეიძლება არ ეთანხმებოდი. არა, იყო როგორ არის მაგაც რას ლაპარაკობ. თქვენი მხრიდანაც და გულწრფელად ვისაუბროთ, იმიტომ რომ საინტერესოა ხო თქვენთვისაც რა იყო. რამდენად თვითკრიტიკული იყავით, რამდენად მართალი იყავით, ხო არ გამოეპარათ რამე და ასე შემდეგ. რა, ისე უკმაყოფილოები უნდა იყვნენ და გვითხრან. არა, ხო, ვიცი რა. არა, ბოლო კონცერტზე ვერაფერს ვერ. ბოლო კონცერტზე ხო, ანტიჟიურიც ხო აკვა. ჩვენ ფიქრობთ, ანტიჟიური რას იზამს მეთქი და 0-0-0 რო გამოაცხადა. არ დაარღვია ტრადიცია. არა, ხო. არა, პრინციპში ეგრეც უნდა ყოფილიყო, იმიტომ რომ მე მაგალითად პირდაპირ ვიტყვი, რომ ეს კონცერტი მართლა კონცერტი იყო, არ იყო რაღაც საკონკურსო მიმართულებით ჩატარებული, რაღაც გამოვიდა სულ ყველა ლაღად, აბსოლუტურად შიშის გარეშე იყავით და მარტო ისაჩვენეთ, რის თავიც გაქვთ რა. ხო, მაგრამ წინ უამრავი საქმეა რა. წინ უამრავი საქმეა, წინ უფრო მეტი ძნელი გზა არის რა. გასაკეთებელი კიდე ბევრია. აჩედი რა, მოიცეთ. ხო და არ ვიცი, ეცი რა. ლოგანი. წეგან უყვებოდი რა, იქ ვიყავით, საუბრობდით ბიჭებთან და გოგოებთან ერთად, რომ აი მე როცა წავედი გერმანიაში, მეგონა რომ ეხლა ჩავიდოდი გერმანიაში და დავანგრევდი იქაურობას რა. თუმცა ასე თუ ისე უკრავდი და მუსიკოსობდი მაშინაც რა. რატომღაც აი ჩემი ამბიციის გამო მეგონა რომ ეხლა ნახე, ეხლა ჩამოვდივარ რა, ეს ანუ მოვდივარ გერმანიაში და დავხვდით მან. ეგეთი მიწავედი, წეგან ვსაუბრობდით რა. ბიჭი ვარ და მოვდივარ და ხო, აი სულ ეგ არის, ხო. არ არის ეგრე რა, არ არის ეგრე რა, იმიტომ რომ მაინც სკოლის გავლა უნდა მას ესე არ არის რა. აუცილებელი ეგა. და რაც უფრო მეტ სწავლობ, მე კიდე რომ მეტი უნდა იყოს. თავისთავად ცხადია და ბევრი უფლება უნდა სცენაზე რა. სცენაზე ადამიანი რომელიც არის უფლება, მე მაგალითად პატივს არ ვცემ რა. უნდა გაიუფლო, გახვიდე და დადო ყველაფერი რა. ეგეთ ძალიან ბევრი ყავს ჩვენ, მაგრამ ძალიან გთხოვთ, ნუ მიაქცევთ ამას ყურადღებას რა. თქვენ ყველა ბოლომდე იხარჯებით. თორემ არ გიფერებით, მე შემიძლია ბევრი რაღაცას გითხრათ, სათითაულოდ მაქვს, ესე ვთქვათ. რაღაც სათქმელები, მაგრამ ეხლა სულ მე ხო არ ვილასაუბრებ რა. მე არ ვიცი ხო პროფესიად ირჩევ თუ როგორ ასაპირებ მომავალში. რა თქმა უნდა. იმიტომ ზართული და მეც ჯერ ვერ განსაზღვრო ჩემი პროფესია, ანუ ხატვარია თუ ის, კიდევ ვფიქრობ. და კიდე მინდა რომ რაღაც საერთო მოვნახო, მაგრამ ნუ ფაქტია რომ რავი. ჩემ ცხოვრებაში დარჩა მუსიკა და იქნება სულ. თქვენ თუ ხართ მაყოფილები? აი ყველაზე. დამაინტრიგებელი. ორი თვე და ანუ ის რომ დაიღლებოდით და ეხა ერთ სივრცეში ხართ ეს გამოვრიცხოთ ისე.